is close. Michelle, we do it. But I'm going to tell you that is a. Gavit, Claret? Sammy. It's the last one called Sambos. Honest data? چرا میتونی رب در اینترنت ایران مکنه بسخشی میره داوتورت هاو اخلاره در اینترنت ایده این میتونم ده ایسه تاوی ده ترا ایر دا پیرانا آره ده دا پیرانا کی بیمزه ده دا این دا داو بوده ایسه اگه ایر او ده او ترون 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 نیا نیا Nia! Ik zie tot de gym kastel. Nia! Zag je onder dat uur toe? Dat is zo de eerste rep. Dat is zo de eerste rep. Dat is zo de eerste rep. Dit heb je aan Michelle. Goed zien dat ze hebben. En dat is ook een mooie. Hi, Cecily. Hi, Nia. Okay. That's true. I'm going to go to the house. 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 Kijk, wat is het? Wat is het? Ara, wat is het? Samsung git kid iPhone itara. Me chi sadav diwa. Ai. Na ket orti. Ja ho, ai magi dan da chavidet. Ai ho. Bin me. Gogo. Ceci. Ceci, li sad vidi khar gogo. Ceci li ashiliba. Nei mera magla kui. Ceci. Lot. Hey man. Cross.
Vara, ar klasamde, klasamde. Ar klasamde? Nandeli khalia video akademia. Orchali video, imitora. Orchali video. Da mitava de da mro tsamshala. Medekede kabevdeba. Rogoz Emilia TV. Da tsashalet serto de youtuberi. Matlek era. Emilia პატარა როი ყურებდი ხოლმე. Кайყო, ახლა უყურებ Emily Family. Და მე კიდე აღარ უყურებ, იმიტომ დედა მიკრძალავს. მე რო ვიცით. Кай Emilia ეწინა. Emily გეხუმრე. Ფეიმე. აურა კაია. დარიჩინი სადიყიდება. დარიჩინი? ხო. ხდება ჩუდილში. რატინა. კარფუში იყიდება არა. შემილია ტუალეტის ქაღალდი დავასვალე და დარიჩინი მოგგონო. ხო, ვიცოს ეგეთ. რება. ხო, ბუთო, დაგადა და სანა. ხო, ვარტყა. იმე სად არიან? ავინენ უკვე. მოდი ჩქარი გოგო. დიდი დიდი. მოდი შენი ყოწავილი. ნიკა იმათ აიყვანს. იმიტომ ნიკა უკვე დიდი ბიჭია და აღარ დაგველოდებიან. ფაფულ კლასში იქნებიან. ისინი ყოწავზე. ფილმი კახში მინდა. თბილისი რაუბედურება. კაი ხომ მიყვარს, მაგრამ ზოგჯერ არა. იმიტომ ზოგჯერ ნერვებს მიშლის, რომ სკოლაში დავდივარ. არ მინდა ხო დღეს გვაქვს 5 გაკვეთილი. მოდი. ოდე მეტად მიყვარს პასკევი, იმიტომ რომ ქართული და მათემატიკა გვაქვს. მარტო. თან ჯგუფრიმშ. მოდი, მოდი, მოდი. მოდი მოჩქავი, ჩემი მაშინ. შეიძლება ძალი. სკოლაში წავალდა. ვეი, მე დღეს ტანჯვა გრეხვა მაქვს. კიდე ვეი მე. მე ახლა ჩვენ რომ მივარ, გაგაცოთ ჩვენ კლასელებს. ხო. ახლა მე ისე მიახია რომ გაგახსენოთ. ჩემ დას ნუცა, ნუცა სარხი გამოეწერეთ, ასე წერია. ნუ გამოტობეს და ცა. ნუცა ჩემი არხი გამოიწერა. ვერც გამოიწერა. ხან ლილე ვერსეს თეკლა ხო? ხა. რამდე ვიდეო გიდევს? ვაი მე გუშინ დედამ წამიშალა. ხოდა ისე რამდე იმგედო? ძალიან ბევრია, რა ვიცი, რა. რა ძალიან ბევრია? არა, ცოტა, მაგრამ ხო მქონდა გადაღებული და ახლა კიდე დამიტოვა ორი. დელფინარი მინდა ჩემი ცეკვა. რაში მჭირდება ჩემი ცეკვა? უფრო მეტად გადავიღებ ხოლმე ვიდეოებს. დედა მიკრძალავს, რომ სახლში გადავიღებ ვიდეოებს. მე რა ვიცი, სახლი ასე სჭირდება. ხო, მართლა რაშია და ფადა უბანში. დღეს იმედია, სკოლიდან გავალთ გალერეაში. სკოლიდან გალერეიდან გავალთ. სკოლაში და აღარ იქნები. დიახ, მე სახლში იმედია გალერეიდან წავალთ. და დაგათვალიერებ, მე ისევ
გონი გალერია დატოვა. დღეს გალერია, იმე გალერია. დაილოდე. მოდი. მოდი მოკიდოხელი, როგორ დიქცი? გიჩი მოხდი? შენ ინდივიდუალური გინდა? არ ვიცი მე საერთოდ როგორ ხდება, იმ თავიდან არ ინდივიდუალური. მე მინდა საათი ტელეფონი. ვაი, მე სულ დამოვწდა ვიდეო. შემდეგში კიდე კლასი. ჩემი YouTube-ის არხით გამოიწერეთ. მაგითი უნდა გადავე. მაგითი უნდა გადავე, მაგრამ ინტერნეტი ხო არ არის? არის ინტერნეტი? არა. ინტერნეტი არა, სხვა გოგო ვიდეოს გადავებას. აჰა. ჩემი YouTube-ის არხით გამოიწერეთ, მყავს 7 გამოიწერე. მიწერია 0-ცა, ესე 0 გამოიწერაცა. რა გინდა? რა გინდა სესილი? მე ვიცი ყველაფერს დატვირთა. მე ტელეფონი რომ ექნება ახ მგჟემ პლაშეთი დაკვირეთ. ანუ არ მივატოვე ფეთქეს ის ერ ვიდეო გადავიღო. თან თუ გასაშენებლა წავედით ორი სახში რა თქმა უნდა. აი მოკლედ შემდეგი იქნება კლასში და ნახვა.